საქართველოსა და ქართული ოცნების მიერ ინიცირებული რუსული კანონის შესახებ ევროპარლამენტში იმსჯელებენ. დებატები თბილისის დროით 6 საათის შემდეგ დაიწყება, თუმცა მანამდე ევროპარლამენტის ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი საგანგებო შეიკრიბა და განცხადება გააკეთა საქართველოს თაობაზე. სტრასბურგში ევროპარლამენტარების მიწვევით იმყოფება პარტია ახალის ლიდერიც. ნიკა გვარამიამ იმ საფრთხეებზე ისაუბრა, რასაც ივანიშვილის პარტიის მიერ ინიცირებული რუსული კანონი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას უქმნის. განცხადებები გააკეთეს ევროპარლამენტ არებმაც, რომლებმაც პირდაპირ თქვეს, რომ თუ საქართველო ამ რეპრესიულ კანონს მიიღებს, ქვეყანა არათუ ვერ გადავა ევროკავშირთან მოლაპარაკებების ეტაპზე, არამედ პირიქით საქართველო უკვე მიღებულ კანდიდატის სტატუსსაც დაკარგავს. ეს არის არჩევანი ევროპასა და რუსეთს შორის. საქართველოს სჭირდება არა რუსული კანონი, არამედ დევიზინიზაცია. ეს არის განცხადებები, რაც სტრასბურგის საპარლამენტო ტრიბუნიდან ამ ეტაპზე მოვისმინეთ, თუმცა როგორც გითხარით, დღის ბევრი ნახევარში უკვე დაგეგმილია ევროპარლამენტის ის სესიაზე დებატები საქართველოს თაობაზე და მთავარი განსახილველი საკითხი რა თქმა უნდა იქნება რუსული კანონი, რომლის ინიციატორიც ბიძინა ივანიშვილის პარტია ქართული ოცნება და რომელიც როგორც დღევანდელ ბრიფინგზეც ითქვა პირდაპირ საფრთხეს წარმოადგენს ქვეყნის ევროატლანტიკური მისწრაფებებისთვის. საგანგებოდ დღევანდელი დებატების წინ პარტია ახალის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა გვარამია ევროპარლამენტარებმა მიიწვიეს სწორედ იმის გამო, რომ მათ აინტერესებთ ოპოზიციის მოსაზრებებიც და ხედვაც რუსულ კანონთან და იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც საქართველოში ამ ეტაპზე ვითარდება, და უკვე დღის მეორე ნახევარში გამართება პოლიტიკური დებატები საქართველოს თაობაზე. ნინო სამპურაშვილი, ჩვენი ჟურნალისტი, იმყოფება სტრასბურგში და ადანებს თვალს იქ განვითარებულ პროცესებს და ის შემოგვიერთდება ამჯერად პოლიტიკური განცხადებებით. საქართველოს ჭირდება დებიძინიზაციის კანონები და ეს აუცილებელია იმისათვის, რომ ქვეყანამ ევროპული გზიდან არ გადაუხვიოს. ეს იყო ის მთავარი გზავნილი, რომელიც ჰქონდათ დღეს ევროპარლამენტარებს, მათ ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს ნიკა გვარამიასთან ერთად ევროპარლამენტში. ახალის დამფუძნებელი ნიკა გვარამია საგანგებოდ სწორედ რუსულ კანონთან დაკავშირებით სასაუბროდ მოიწვიეს ევროპარლამენტში, რადგანაც დღეს უნდა იყოს მსჯელობა ამ კანონთან დაკავშირებით და ვიდრე იქნება მსჯელობა სხდომაზე, ამიტომ აუცილებლად თვალეს ევროპარლამენტარებმა, რომ ამ საკითხზე ემშელათ ახალის დამფუძნებელ ნიკა გვარამიასთან ერთად. დავიწყოთ იმით, რა გზავნილი ჰქონდათ დღეს ევროპარლამენტარებს ამ კანონთან დაკავშირებით. საქართველოს თუ ამ ევროპულ გზას გადაუხოს, მაშინ ეს იქნება სერიოზული პრობლემების მომტანი და ამიტომაც ქართულ ხალხს არცერთ შემთხვევაში არ ჭირდება რუსული კანონი. ქართველი ხალხის გვერდით ვდგევართ, ეს იყო მთავარი გზავნილი, რაც ევროპარლამენტარებს ჰქონდათ და ისინი იმეორებდნენ ხაზგასმით იმას, რომ ქვეყანასთვის ეს არის არჩევანი ევროპასა და რუსეთს შორის და საქართველომ უნდა გააკეთოს ისეთი არჩევანი, რომელიც მის ქვეყანას ჭირდება. ქართულ ხალხს კი ყოველას ძალიან კარგად ესმის დღეს რა გზავნილი აქვს და ევროპარლამენტარები ძალიან კარგად არიან ინფორმირებულები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ქვეყნის შიგნით. ნიკა გვარამიასაც თავის მხრივ ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი და საკვანძო გზავნილები, ერთი ის, თუ რამდენად პრობლემები შექმნილი იქნება ქვეყნისთვის რუსული კანონი, და მეორეს მხრივ ნიკა გვარამიასაც ამ თავის გამოსვლის დროს ისაუბრა ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონთან დაკავშირებით, რომელიც ერთიანობაში საქართველოსთვის იქნება სერიოზული საფრთხის შემცველი. დღეს ნიკა გვარამიამ ასევე მიმართა სტრატეგიულ პარტნიორებს, რომ საქართველოს მხარდაჭერა გამოუცხადონ არჩევნების დროს და სადამკვირვებლო მისიები აქტიურად დააკვირდნენ არჩევნებს, რადგანაც არ უნდა მიეცეს ქართულ ოცნებას არჩევნების გაყალბების შესაძლებლობა და სწორედ არჩევნებით უნდა გასცეს ქართულმა ხალხმა დღეს ქართულ ოცნებას თავისი პასუხი. The actions of the Georgian Dream Party threaten not just our European journey. ქართული ოცნების ქმედებების საფრთხეს უქმნის არამხოლოდ ჩვენს ევროპულ გზას, არამედ ჩვენი დემოკრატიის არს. ჩვენ მოუწოდებთ ყველას, აქ და ყველა ჩვენს პარტნიორს ევროპის მასშტაბით, დაგვიდგეს გვერდით დემოკრატიული ღირებულებების დასაცავად და საქართველოს ევროპული მისწრაფებების რეალიზებაში. ახლა როდესაც აკვსაუბრობთ, ყველა ფენის და პოლიტიკური გემოვნების ქართველები ქუჩაში არიან გამოსული და მსოფლიოს მართავენ თავისუფლებისთვის. ამ
ბრძოლაში მონაწილეობენ ახალგაზრდები და მოხუცები, შრომისმოყვარე მშობლები და მამაცი ახალგაზრდა ლიდერები. ქართული ხალხი ერთიანია, ქართული პროდასავლური ოპოზიციური პარტიები ერთიანდებიან, ქართული სამოქალაქო საზოგადოება ერთიანია, ქართული კრიტიკული მედია ერთიანია. ჩვენ უკეთესი საქართველოს იმედი გვაქვს და ბედნიერებას მონდომებით ვეძებთ. როგორც ერთხელ თქვა ჟან მონემ, ჩვენ არც ოპტიმისტები ვართ, არც პესიმისტები. ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი დავაბრუნოთ საქართველოს სწორგზაზე და დაუბრუნდეთ ჩვენს ისტორიულ ოჯახს, ევროკავშირს, და დააბაშენოთ თანამედროვე დემოკრატია და უკეთესი მომავალი ჩვენი სამშობლოსა და ჩვენი მომავალი თაობებისთვის. მთავარი რაც საქართველოში ხდება ახლა არის ის, რომ ახალი თაობა ჩვენს გვერდითაა. უფრო სწორად, ჩვენ ვართ ახალი თაობის გვერდით, იმიტომ რომ ამ ადამიანებს წინ მიხავთ ქვეყანა, ჩვენი სამშობლო. ჩვენ კი არც თუ ისე ახალგაზრდა ქართველები, მათ ვეხმარებით, რომ საქართველო ევროპული გახდეს. ჩვენ არ გვინდა რუსეთი, ამიტომ ჩვენ უნდა გავიმარჯოთ. ჩვენ არ გვაქვს სხვა გამოსავალი. ჩვენ პროდასავლური ოპოზიციური პარტიები მოვიგებთ 2024 წლის არჩევნებს და შევცვლით სიტუაციას საქართველოში, რისი შედეგიც ევროკავშირის წევრობა იქნება. საქართველოს მმართველ პარტიაში აცხადებენ, რომ ეს კანონპროექტი არის დასავლური პრაქტიკა, რომ მასში ცუდი არაფერია და რომ თითქოს ჩვენ ევროკავშირში ანალოგიური კანონები გვაქვს. ამიტომ ამ კანონის მიღებით საქართველო უბრალოდ გახვება საუკეთესო ევროპული პრაქტიკის კვალს. ეს არის ტყუილი, მსგავსი არაფერი ხდება. ევროკავშირში ჩვენ არ ვცდილობთ ვაკონტროლოთ არასამთავრობოები, როგორც ქართული ოცნება ცდილობს გააკეთოს საქართველოში. ეს არ არის ევროპული პრაქტიკა. ჩვენ არ გვითხოვია საქართველოსთვის ამის გაკეთება. ამიტომ ეს ემუქრება საქართველოს ევროპულ გზას. ყველაფერი სწორედ ასე მარტივად არის. We stand here in support of ჩვენ აქ ვდგავართ საქართველოსა და მისი ხალხის მხარდასაჭერად. გასულ წელს ჩვენ გაერთიანებული ვიყავით აქ ევროპარლამენტში და ხმა მივეცით საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიცემას. ეს იყო ქართველი ხალხის ნების აღიარება, ისევე როგორც მათი ხანგრძლივი ბრძოლის აღიარება, რომ გაწევრიანდნენ დასავლურ ოჯახში. გასულ წელს ასევე ვიხილეთ მასობრივი დემონსტრაციები საქართველოში იმ თავსმოხვეული კანონის წინააღმდეგ, რომელიც ქართულმა ოცნებამ წარადგინა. ეს კანონი ზუსტი ასლია იმ ქმედებების, რომლებიც კრემლმა განახორციელა სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ რუსეთის ფედერაციაში. ახლა რუსეთის უკრაინაში შეჭრის პირობებში არსებობს კონსოლიდაცია კოლექტიურ დასავლეთში, არა მხოლოდ ევროპაში. უკრაინის მხარდასაჭერად და ავტორიტარული გავლენის გამოსააშკარავებლად დასავლეთში. ასევე ჩვენ ვხედავთ მცდელობებს, რომ დააწესონ კონტროლი ქართულ საზოგადოებაზე. I have mainly 3 messages. სამი ძირითადი გზამდილი მაქვს, რომლებიც აქ მინდა გავახმოვანო. პირველი გზამდილი ქართველი ხალხისადმია. საქართველოს ჭირდება დებიძინიზაციის კანონები და არა რუსული კანონი უცხოელი აგენტების შესახებ, თუ ქვეყანას სურს ევროკავშირში გაწევრიანება. ეს მას დაეხმარება, რომ გაიწმინდოს კრემლის აგენტებისგან და არა სხვა გამოგონილი აგენტებისგან. მე სრულად ვუჭერ მხარს ქართველებს, რომლებიც უცხოელი აგენტების შესახებ კანონს აპროტესტებენ, რადგან ეს არის გზა რუსეთისკენ და არა ევროკავშირისკენ. მეორე გზამდილი მაქვს საქართველოს ოპოზიციისადმი და იმ საზოგადოებისადმი, რომელსაც ევროპული მისწრაფებები აქვს. თქვენ უნდა გააერთიანოთ ძალისხმევა. მე არ მინდა ისე გამიგოთ, რომ ჭკუას გასწავლეთ, რადგან თქვენს ქვეყანას თქვენ ყველაზე კარგად იცნობთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს მართლაც ეგზისტენციალური პერიოდი დგას რეგიონისთვის, საქართველოსთვის და ყველა ჩვენგანისთვის. ვერავინ იქნება უფრო ქართველი, ვიდრე თავად ქართველები. მესამე გზამდილი. ჩვენ ვიხილეთ, რომ ბოლო წლებში კრემლი ძალიან გააქტიურდა ეგრეთ წოდებულ ახლო საზღვარგარეთში. მემძულს ეს ტერმინი, მაგრამ ასე უყურებენ სამყაროს კრემლში. ჩვენ ცოტა ხნის წინ პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძისგან მოვისმინეთ, რომ საქართველო არ არის მზად ევროკავშირის წევრობისთვის, რაც შოკის მომგვრელი ამბავი იყო, თუმცა არც თუ ისე მოულოდნელი სიახლე მათთვის, ვინც საქართველოში მიმდინარე მოვლენებს თვალსადევნებს. ჩვენ ასეთივე გზამდილებს ვისმენთ მოლდოვის ოპოზიციისაგან, რომელიც მოსკოვიდან იმართება და ჩვენ კრემლის ასეთ ნაბიჯებს ხედავთ ისეთ ქვეყნებშიც კი, როგორიც ყირგიზეთია, სადაც ასეთივე კანონი მიიღეს. ასე რომ ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს მთავრობა მარიონეტული ხდება. წუხვარ ასეთი ტერმინების გამოყენება, რომ მიწევს, მაგრამ დღეს ისეთი დრო დადგა, როდესაც ყველამ პირდაპირ და ნათლად უნდა ვისაუბროთ და ეს ჩვენც გვეხება, რადგან ჩვენ ვხედავთ, როგორ ცდილობს კრემლი ევროპარლამენტის არჩევნებში ჩარევას.
კანდიდატ სტატუს. ქართულ მოოცნება მის კანდიდატის სტატუსი ბოროტად გამოიყენა საკუთარი პარტიული ინტერესებისთვის და ახლა რთული ამ სიტუაციიდან გამოსავლის პოვნა. როდესაც უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საუბრობს, რომ შესაძლოა საქართველო არც არის მზად ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. ამიტომ ახლა ჩვენ უნდა მოვახდინოთ კონცენტრირება სამართლიან და გამჭვირვალე არჩევნებზე, რადგან როგორც ნიკამ სწორად აღნიშნა, ეს უცხოური აგენტების კანონი პირველ რიგში სამიზნეში იღებს იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც არჩევნებზე დაკვირვებას მოითხოვენ და აკრიტიკებენ დარღვევებს. რა თქმა უნდა, ამ არასამთავრობოების მიმართ საინფორმაციო კამპანია ადრეც მიმდინარეობდა, მაგრამ ახლა ეს უკვე სამართლებრივი დევნის ეტაპზე გადადის. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტი ის არის, რომ საქართველოს პარლამენტში კიდევ ერთი კანონი მიიღეს ოფშორების შესახებ, რომელიც ბიძინა ივანიშვილს სჭირდება იმისთვის, რომ სანქციების შემთხვევაში თავისი აქტივები საქართველოში გადაიტანოს. ამიტომ ჩვენ სწრაფად უნდა შევიმუშაოთ სანქციები, რომლებიც მიმართული იქნება იმ ადამიანებისკენ, რომლებიც საქართველოს კურსის შეცვლას ცდილობენ. გარდა ამისა, ჩვენ არ უნდა დავუშვათ, რომ ქართულმა ოცნება მოგვატყუოს, იმიტომ რომ როგორც გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ პრემიერი ირაკლი კობახიძე იყო ბერლინში და მან ვერ მოითმინა კრიტიკა კანცლერ შოლცისგან, რის შემდეგაც ყველაფერი ცუდ თარჯიმას დააბრალა. საქართველო ვერ გადავა მომდევნო ეტაპზე ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით და მოლაპარაკებები ვერ გაეხსნება, თუ რუსული კანონი მიღებული იქნება. ეს იყო დღეს ევროპარლამენტარების გზავნილი ქართველი ხალხის მიმართ. ევროპარლამენტარები პირდაპირ ამბობენ იმას, რომ ეს კანონი, რუსული კანონი, პირდაპირ ეწინააღმდეგება იმ 9 ნაბიჯიდან 2-ს, რომლის შესრულების ვალდებულებაც ქართულ ოცნებას აქვს აღებული იმისათვის, რომ ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით უკვე მოლაპარაკებები იყოს გახსნილი. და ამიტომაც იყო დღეს მთავარი გზავნილი მათი მხრიდან, რომ ეს კანონი უკან უნდა იყოს გაწეული და ქართულმა ოცნებამ უნდა გაიგოს ის მოწოდება, რომელიც დღეს არსებობს სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, რადგანაც საუბარი ისე თითქოს, რომ ეს კანონი არის იგივე რაც ევროპაში არის, ან რომელივე ევროპულ კანონთან არის ახლო. ეს ყველაფერი ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ სიმართლეს ნამდვილად არ შესაბამება, ეს არის საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და ეს სწორედაც რომ არის პროკრემლისტური კანონი, რადგანაც სერიოზულ საფრთხეს შეუქმნის როგორც ქვეყნის ევროპულ მომავალს, სერიოზულ საფრთხეს შეუქმნის ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიას, და სწორედ ამიტომაც მათი კიდევ ერთი მოთხოვნა არის სტრატეგიული პარტნიორებს გულისხმობს, რომ ეს კანონი იყოს გაწეული. There is no chance that we can open negotiation. საქართველო ვერ გადავა მოლაპარაკებების ეტაპზე, თუ ეს კანონი იქნება მიღებული. არ შეიძლება ევროპულ ღირებულებებთან დაპირისპირება ასეთი კანონებით და მერე იმის მოთხოვნა, რომ ევროკავშირში გაწევრიანდეს ქვეყანა. ამიტომ მე მოვითხოვ, რომ კანდიდატის სტატუსი იქნას ჩამორთმეული. On behalf of my group, no way. ჩემი ფრაქციის სახელით ვიტყვი, რომ არ არსებობს მოლაპარაკებების ეტაპზე გადასვლის შანსი, თუ ეს კანონი იქნება მიღებული და ასეთი პრორუსული პოლიტიკა გაგრძელდება. With hesitation, but I am still for. მე მინდა ვთქვა, რომ დიდი ყოყმანით, თუმცა მაინც მომხრევარ, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი შეუნარჩუნდეს და მიმაჩნია, რომ ქართველი ხალხის ნება უნდა იქნას ნათლად გამოხატული მომავალ არჩევნებში. ჩვენ დავაკვირდებით არჩევნებს, მაგრამ ასევე მინდა მოუწოდო საქართველოს მთავრობას, მოусმინოს საკუთარ ხალხს. რა საფრთხის შემცველი არის საქართველოსთვის რუსული კანონი და რა შედეგის მომტანი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ის იქნება მიღებული? ამასთან დაკავშირებით დღეს უკვე ევროპარლამენტის სხდომაზე გაგრძელდება მსჯელობა. თბილისის დროით 6 საათის შემდეგ იქნება რუსულ კანონთან დაკავშირებით დებატები ევროპარლამენტში და ყველა ის ევროდეპუტატი, რომელიც საზოგადოებამ ნიკა გვარამიასთან ერთად ნახა პრესკონფერენციაზე, უკვე თავიანთ მთავარ სათქმელს იყვიან პლენარული სესიიდან. რაც შეეხება ახალის დამფუძნებელს ნიკა გვარამიას, ის რამდენიმე საათში ასევე რუსულ კანონთან დაკავშირებით მიიღებს დისკუსიაში მონაწილეობას და უკვე იქაც იქნებიან ევროპარლამენტარები და იყვიან თავიანთ მთავარ სათქმელს. რატომ აქვთ დღეს მათ მთავარი მოწოდება, რომ ეს კანონი ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს და რომ მისი გაწევა აუცილებელია, რადგანაც მთავარი გზავნილი დღეს მაინც ევროპარლამენტში არის ის, რომ თუ ეს კანონი იქნება მიღებული, საქართველო წინ ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით ვერ წავა.